Tell you, Kukan, smash up with Mitch's question. Let me monitor in Giz, Rebas, Smolitz, Harris, Stabla, Perot, Alazani, Agrichized, Editoria, the Shia, Motsbabens, Alshem, Sul, Horizon, Sir, and Epsakatulos, Azerbaijan, Mosakhleba, Urge of Rugos, and Moetro, Automatur, Gamzo, Michel, Sets, Oib, the Diet of Mitch's question, Let me Uskot, monitoring. Says Garimus, that you summon his Oshiam, Temas, the Shekho, the Gamart. შეხედეთ მთავრობის დახმარებით ერთ-ერთ დიდ აუზში, ეს არის ალაზანი აგრიჩაის აუზი, ტრანსსაზღვაო აუზში, დამონტაჟდა თანამედროვე სადამკვირვებლო სისტემა, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენი სამინისტროს ეროვნულ სააგენტოს მუდმივ რეჟიმში მიიღოს ინფორმაცია წყლის რაოდენობისა და ხარისხის შესახებ. ეს ქსელი საჭიროა, რომ აღდგეს, გაფართოვდეს მომავალში. პროექტი მიწისქვეშა წყლის რესურსების რეაქტივაციაზეა ორიენტირებული. საქართველოში მიწისქვეშა წყლების მნიშვნელოვანი მარაგი არსებობს, რაც ეკონომიკის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. საქართველო დღეს იმავე გზას გადის, რაც ჩეხეთმა უკვე წარმატებით გაიარა. მზად ვართ ჩვენი გამოცდილება და მიდგომები გაგიზიაროთ.